საქართველოს მოსახლეობისთვის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან და პრობლემურ თემაზე დასაქმებაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი, რომელიც COVID-19-ის ფონზე უფრო აქტუალური გახდა. კომპანია ინსორსმა პანდემიის შემდეგ საქართველოს დასაქმების ბაზარი შეისწავლა, რომლის მიხედვითაც გაირკვა, რომ გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ივნისში ვაკანსიების რაოდნეობა კერძო სექტორში 70%-ით არის შემცირებული. მათ მიერ გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად, მარტში სულ გამოცხადა 2355 ვაკანსია, საიდანაც 582 ვაკანსიამ დააფიქსირა გაყიდვების სპეციალისტის მოთხოვნა, 891 ლოჯისტიკა, 122 მარკეტინგი და პიარი. პანდემიის გამოცხადების შემდეგ აპრილში საიძე დაფიქსირდა თითქმის 3-ჯერ ნაკლები 713 ვაკანსია, საიდანაც ყველაზე მაღალი მოთხოვნა 251 ვაკანსიით ლოჯისტიკისა და მიტანის სფეროს ეკუთვნოდა, ხოლო ყველაზე მცირე მარკეტინგს და პიარს ჯამში ეს იყო 28 ვაკანსია. მაისში დასაქმების ბაზარზე ვაკანსიების რაოდენობა 871 იყო, ყველაზე მზარდი მოთხოვნა კი ლოჯისტიკის გაყიდვების მიმართულებით და სხვადასხვა ადმინისტრაციულ პოზიციებზე ფიქსირდებოდა. ივნისის განმავლობაში ჯამურად 1607 ვაკანსია დაფიქსირდა, საიდანაც რეგიონებზე მხოლოდ 78 ვაკანსია მოდის. დროის საანგარიშო პერიოდში ადამიანურ რესურსებზე ყველაზე მაღალი მოთხოვნა შექმნა კვების წარმოება, დისტრიბუცია, ასევე საცალო ქსელმა 125 ვაკანსიით, მომსახურების სფერომ 101 ვაკანსიით, ბანკებმა 93 და კლინიკების ქსელმა და IT კომპანიებმა 59. ინსორსის მონაცემების თანახმად COVID-19-ის ფონზე გამოიკვეთა ახალი და მზარდი სფეროებიც, როგორიცაა მაგალითად ელექტრონული კომერცია, ციფრული მარკეტინგული სააგენტოები და ონლაინ მედია პლატფორმები. თუმცა კვლავი ლიდერობს გაყიდვების სფერო იგივე პოზიციებით, როგორიცაა გაყიდვების მენეჯერი, გაყიდვების კონსულტანტი, გარე გაყიდვების მენეჯერი და გაყიდვების აგენტი. ივნისის თვის ტოპ პროფესიები გაყიდვების მენეჯერი იყო, ასევე დისტრიბუტორ ვაიზერი 156 მოთხოვნა ფიქსირდებოდა, მოლარე კონსულტანტი და დეველოპერი 143 მოთხოვნით. საინტერესო ფაქტია ისიც, რომ საბანკო სექტორიდან იზრდება მოთხოვნა ისეთ პროფესიებზე, რომლებიც ბანკების ეგრეთ წოდებული გაციფრულების პერიოდის აქტიურ ფაზაში ყოფნას ადასტურებს. შეცვლილია შინაარსი ამ ვაკანსიების. უფრო მეტად ივნისის თვეში მაინც მაღალი მოთხოვნა ვაკანსიებზე და დასაქმების შესაძლებლობების შექმნაზე ჰქონდა კვების წარმოებას და დისტრიბუციას, საცალო ქსელს, ანუ აქ ისევ მოიაზრება კვების საცალო ქსელი. IT კომპანიებიც აქტიურობდნენ. სიახლე რაც გამოჩნდა და გამოიკვეთა თვალში მოხვდა არის ელექტრონული კომერციის მიმართულებით სხვადასხვა ინდუსტრიებიდან, იგივე საცალო ქსელებიდან მოთხოვნის ესეთი კაფიო ზრდა, ანუ e-commerce სპეციალისტებს ან პროფესიონალებს როდესაც ეძებენ. ნუ დისტრიბუცია და გაყიდვების სფერო ისევ აქტიურია, პროფესიების მიხედვით ისევ ძალიან ისეთი ის არის პოპულარული, იმიტომ რომ თითქმის ყოველი მეხუთე ან მეშვიდე ვაკანსია არის დისტრიბუტორი, ვაიზერი, მსხვილი დისტრიბუტორი და ცხადია მიტანის სერვისი. დასაქმების სააგენტო HRG-ის ინფორმაციით, მათთან ვაკანსიების კლება პირველ ეტაპზე 30% იყო, დღეისათვის კი უკვე ეტაპობრივად ვითარება დასტაბილურობისკენ მიდის. ეთოლეშჩინსკაიას ინფორმაციით, კლება კონკრეტულად რომელიმე ერთი სექტორის ხარჯზე ნაკლებად ფიქსირდება და ვაკანსიების სიმცირე ქვეყანაში არსებულ ზოგად ეკონომიკურ მდგომარეობას ასახავს. კონკრეტული შედეგები HRG-ის დათვლებით წლის ბოლოსთვის იქნება და მათი პროგნოზით ვითარების სიმძიმე მომდომნო თვეებში კიდევ უფრო მეტად ცხადი გახდება. რაც შეეხება დღეს ყველაზე მოთხოვნად მიმართულებებს და საშუალო ანაზღაურებას, მისი თქმით კვლავ არის გაყიდვების სფერო call center-ი, სადაც საშუალო ხელფასი 500-800 ლარის ფარგლებში მერყეობს. ძალიან აქტიურია სერვის მომსახურების კადრების მოძიების მოთხოვნა. ეს არის call center-ის ოპერატორები, ესენი არიან კონსულტანტები, გაყიდვების მენეჯერები, ადამიანები, რომლისთვისაც კარიერა ეხლა იწყება, გამოცდილება ნაკლებად მოთხოვნადია, ნაკლებად შეხვდებით საშუალო და მაღალ პოზიციებს. უმეტეს შემთხვევაში არის ყოველდღიური საჭიროების პოზიციები წარმოდგენილი, რომელზეც შეუძლია ასე ვთქვათ პრეტენზია განაცხადოს როგორც გამოცდილმა კანდიდატმა, ასევე გამოუცდელმა სტუდენტმა, რომელსაც ყოველდღიური შემოსავლისთვის სურს დასაქმება. სამუშაო პროცესი შეიცვალა, საოპერაციო ნაწილი შეიცვალა და მე ვფიქრობ, რომ ჯერ კიდე ცვლილება არ არის დასრულებული, ცალსახად არ არის დასრულებული და ეს ცვლილება კიდე გაგრძელდება, 6 თვე მაინც დაგვჭირდება და ამ 6 თვის მანძილზე ვერ დაუბრუნდებით ზუსტად იმ ნიშნულს, საიდანაც ეს ყველაფერი დაიწყო.
კომპანიების 53% დასაქმებულთა რაოდენობა შეინარჩუნებს, 31% უჭირს პასუხისგაცემა, 9% რაოდენობა შემცირებს, 7% ასაზრეთ კი მოსალოდნელია დასაქმებულთა რაოდენობა გაზარდოს კიდეც. ამის შესახებ უკვე საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატის მიერ ჩატარებულ კვლევაში აღნიშნული, რომელშიც 50-მდე სექტორის 1553 ბიზნეს სუბიექტი მონაწილეობდა. კვლევის დეტალებზე საუბარს უკვე სავაჭრო-სამრეწველო პალატის მომსახურებისა და რეგიონული განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელთან გიორგი ვეკუასთან ერთად გავაგრძელებთ, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. მინდა რომ დავიწყოთ დასაქმების ხაზით, ვინაიდან ჩვენი წინა ბლოკიც ამ თემაზე ეთმობოდა. დაახლოებით ნახევარმა განაცხადა, რომ ვერ შეინარჩუნა იგივე თანამშრომლების რაოდენობის შენარჩუნება, რაც პანდემიამდე ქონდათ. სექტორებად თუ შეგვიძლია ჩავშალოთ, ყველაზე მეტად რომელ დარგებს გაუჭირდათ დასაქმებულების შენარჩუნება? დილამშვიდობის, მივესალმები მაყურებლებს. კვლევის შედეგების ანალიზს თუ დავიწყებთ, ამ ძირითადი გამოწვევების პროპორციულად, რაც არის და სწორად პასუხობს წინა კვლევების შედეგებს, არის გაყიდვების შემცირება. და ეს შეიმჩნევა ყველა სექტორში, მაგრამ განსაკუთრებით ტურიზმის სექტორს მიაყენა, რა თქმა უნდა, დარტყმა და გაყიდვების შემცირებაში იგულისხმება, რა თქმა უნდა, გაუქმებული ჯავშნები და ასე შემდგომ. ამის ფონზე მე ვფიქრობ, თუ შევადარებთ არსებულ გამოწვევებს და ზოგადად ბიზნესის განწყობას, ბიზნეს მეტაკებადმენ პოზიტიური განწყობა აქვს შენარჩუნებული და ვიტყოდი, რომ არის გარდამავალი პერიოდი. რა თქმა უნდა, 53% ბიზნესი ამბობს, რომ მას შეუნარჩუნებს ამუშავ ადგილებს და 31%-ის შემთხვევაში, ანუ მეტაკლებად 1000 რთულებია. მაგრამ საერთო ჯამში რომ გავანალიზოთ, 7% ზრდა სამუშაო ადგილების საკმაოდ დიდი მაჩვენებელია, განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ, რომ აქ შედის ასევე მსხვილი ბიზნესის წარმომადგენლებიც. შესაბამისად, თუ შენ შევადარებ პოსტ კოვიდამდე მდგომარეობას და მიმდინარე მდგომარეობას, მე ვიტყოდი, ბიზნესი არის მომლოდინე რეჟიმში. ის 31%, სწორედ რომელიც არ არის ჩამოყალიბებული, დაითხოვს თუ არა სამსახურში. დამოკიდებული არის, დიახ, მომდევნო პერიოდზე. პირველი კვლევის შედეგები იყო საკმაოდ, ასე რომ ვთქვათ, არც ისე სასიამოვნო. ეს არის საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებამდე, ეკონომიკურ შეზღუდვებამდე ჩვენ ჩავატარეთ კვლევა და ბიზნესი იყო საკმაოდ დაბნეული. არ იცოდა რა მოლოდინები ქონოდა, სამსახურიდან დათხოვნის მოლოდინი უფრო მაღალი იყო. ხოლო ეხლა ჩვენ რამდენით არის გაუმჯობესებული ეს მონაცემი პირველთან შედარებით? პირველ კვლევასთან შედარებით დაახლოებით 60% უკეთესი მდგომარეობა. იქ უფრო იყო გაურკვევლობა. იქაც იყო მოლოდინი, რომ გააჩნია რა იქნება მომდენო ორი თვის განმავლობაში. ეკონომიკურ შეზღუდვებზეც არ იცოდნენ რა მდგომარეობა იქნებოდა და რა ეკონომიკური ტიპის დახმარება წამოვიდოდა მთავრობისგან. მე ვიტყვი, რომ ის მოთხოვნები, რაც იყო მაგალითად სესხის გადავადება, სუბსიდიები, ეს მოლოდინი ნაწილობრივ გამართლდა და ეხლა უკვე ძირითადი ნაწილი პასუხების არის გააჩნია რა იქნება მომდენო თვეებში. ეს იძლევა გადადგმული ნაბიჯები მთავრობის მხრიდან იმის საშუალებას, რომ ბიზნესი დაიბრუნებს იმ კადრებს, ისევ იგივე თანამშრომლების რაოდენობით გააგრძელებს მუშაობას, თუ ამ არსებულ კლების ფონზე შეუდგება, ასე ვთქვათ, საქმიანობის გაგრძელებას? როგორია ამათი დამოკიდებულება ამხრივ? დამოკიდებულება თუ გამართლება მათი მოლოდინები. ბიზნესის მოთხოვნები ისევ არ შეცვლილა, დაახლოებით 22% ისევ ითხოვს, რომ მათ მიიღოთ გარკვეული ფინანსური დახმარება ან გრანტი, გადაუვადდეთ ეს არსებული სესხი ან მიიღონ გარკვეული ტიპის სუბსიდია და ნაწილობრივ, რა თქმა უნდა, პასუხი მას გაეცა ეკონომიკური დახმარების თვალსაზრისით. თუმცა, როგორც ჩანს, ეს არ არის საკმარისი. ბიზნესი უფრო მეტ დახმარებას ითხოვს, რა თქმა უნდა, ყველანი ელოდებიან, რომ გაიხსნება ფრენები, აღდგება ტურიზმი და გარკვეული სექტორები დაუბრუნდებიან იგივე ჩვეულ რეჟიმს. შესაბამისად, პროგრესია რომ ნახოთ, პირველი იყო ძალიან გაურკვეველი მდგომარეობა და ბიზნესი არც პესიმისტურად, არც ოპტიმისტურად, მაგრამ გაურკვეველ მდგომარეობაში იყო. მიმდინარე კვლევებმა აჩვენა, რომ ბიზნესი დიდი გამოწვევების წინაშე დგას, ძალიან კაფიოდ არის ჩამოყალიბებული, რა პრობლემები გააჩნია, მაგრამ ოპტიმისტურად იყურება ხვანდელის დღის მიმართ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა შემდეგი ეტაპი ზუსტად იქნება, დაკმაყოფილება თუ არა მათი მოთხოვნები, მე ვფიქრობ, იქნება გარდამტეხი და ეს ამას ჩვენ ვიხილავთ რამოდენიმე თვის განმავლობაში. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ასევე ეხებოდა ხელფასების შემცირების ნაწილს. იმ ადამიანებმა, იმ კომპანიებმა, რომლებმაც ქვეს რომ შეინარჩუნეს, ან ნახევარმა, თითქმის 57% თუ არ მეშლება, თქვა რომ 53%-მა, მე მგონი, შეამცირა ხელფასები. აი ამ მიმართულებით რა ტენდენციები იკვეთება და რამდენად კრიტიკულია ეს შემცირების მაჩვენებლები? 53%-მა შეინარჩუნა კადრების რაოდენობა და აქნე 53% ამბობს რომ მას ხელფასები დააკეთება. ისევ და ისევ ტურიზმის სექტორზე მოდის ძირითადი დარტყმა, იმიტომ რომ ფაქტობრივად გაუქმდა ის შეკვეთები და ჯავშნები და გაყიდვები. მოლოდინს რაც შეეხება, ისევ და ისევ დამოკიდებული არის მოლოდინებზე. თუ დაუბრუნდება ეკონომიკური მდგომარეობა ჩვეულ რეჟიმს, მაშინ ყველაფერი
ჩვეულ რეჟიმში დაბრუნდება. მაგალითად, გამოკითხული ბიზნესის 50% ამბობს, რომ ისინი განაგრძობენ საქმიანობას მიუხედავად COVID-ის გამოწვევებისა მომდევნო პერიოდის განმავლობაში. თუმცა, აქ გვაქვს 20%, რომელიც ამბობს, რომ თუ ეკონომიკური მდგომარეობა არ გაუმჯობესდა, ისინი დაიხურებიან 1-დან 3 თვემდე ვადით. ისევ და ისევ ჩვენი პოზიცია არის, რომ დღესდღეობით არის ეს გარდამტეხი მომენტი, როდესაც ბიზნესი პოზიტიურად არის განწყობილი და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, თუმცა ეს პოზიტიური განწყობა თუ არ დაკმაყოფილდა და თუ არ გადაიდგა შესაბამის ნაბიჯები არ გამოწოდა მდგომარეობა, შეიძლება რადიკალურად შეიცვალოს. ან რადიკალურ პოზიტიურობისკენ, რა თქმა უნდა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია. რაც შეეხება დასაქმების სფეროს, ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯია ონლაინ სფეროს მიმართ ინტერესი. პირველ ეტაპზე ბიზნესის მხოლოდ 0.33% იყო ზოგადად ელექტრონული კომერციით დაინტერესებული, ან ონლაინ გაყიდვები და ისინი ფიქრობდნენ, რომ ეს არ არის მათთვის პრიორიტეტული სფერო, არ არის მათი ძირითადი გამოწვევა. დღეს უკვე 17% მონდომებულია, რომ გადავიდეთ ონლაინ რეჟიმში, დანერგოს ელექტრონული კომერცია და მე ვიტყვე 17% ზუსტად თუ ჩავშლით ჩვენ სექტორებს, ზუსტად ის ტარგეტ გრუპი არის ის ნიშნული, რომელიც უნდა გადავიდეს ონლაინ გაყიდვებში. ამიტომ ონლაინ გაყიდვების გადასვლის გარდა მნიშვნელოვან შეიცვალა დასაქმებლების მოთხოვნებით, იგივე დისტანციურად მუშაობის მიმართულებითაც COVID-ამდე ფაქტობრივად ეს სფერო საქართველოში არც სწავლების და არც მუშაობის კუთხით არ იყო განვითარებული. ამ მიმართულებით დღეს რამდენად არის ბიზნესის მზაობა, რომ დატოვონ თანამშრომლები დისტანციურზე და ეს ხომ არ გამოიწვევს რაღაცა ფორმით ხელფასების შემცირებას ან სხვადასხვა ტიპის გადაწყობას მათი მხრიდან? ამის შეფასებით მე ვფიქრობ, უშუალოდ ბიზნესის მოთხოვნებს უნდა შევხედოთ ისევ და მე ვფიქრობ, ძალიან სწორად შეაფასა ბიზნესმა. და ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ რეგიონულ ბიზნესზე გვაქვს საუბარი, თბილისში ბიზნესის სხვა ტიპი ვითარდება, მაგრამ 97% ახან არის რეგიონული ბიზნესი. იმის გააზრება, რომ ონლაინ მუშაობა, ონლაინ გაყიდვები მათი ბიზნესის მომგებიანი იქნება ძალიან წინგადადგმული ნაბიჯია, ასე ვთქვათ, გვერდითი ეფექტი. და როცა კონკრეტულ მოთხოვნებზე ჩავხედავთ, 54% ითხოვს ტექნიკურ დახმარებას, ან მათ არ აქვს ვებგვერდები, არ იცენ როგორ დანერგონ ელექტრონული კომერცია, ხოლო დანარჩენი უკვე ითხოვს უნარების განვითარებას. ჩვენ მსგავსი მოთხოვნა წინა ეტაპზე არ ქონდა და ძალიან ზოგადი შემოფარგლა ქონდა, რომ მინდა ონლაინ მუშაობა ვიცოდე, მინდა გადავიდე ელექტრონულ კომერციაზე. ამ პერიოდის განმავლობაში და ძირი პერიოდი არ გასულა, ბიზნესი გაირკვა, რა საჭიროებები გააჩნია, თუმცა არ გააჩნია იგივე ფინანსური სახსრები ან უნარები, რომ გადამზადდეს. შესაბამისად, ჩვენ შევიმუშავეთ შესაბამისი რეკომენდაციები და ფიქრობ, ამ მიმართულებით ძალიან დიდი სამუშაო არის გასატარებელი. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ გიორგი, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. კიდევ ძალიან ბევრი თემაა, თუმცა ამ ეტაპზე საერთოდ არ გვაქვს საფრთხე. გიორგი ვეკუა, სავაჭრო-სამრეწველო პალატის რეგიონალური დირექტორი, პასუხობდა საქმიან დილის შეკითხვებს.